Municipal transport, Hutman Tetrian, Sharati, Targablo, Batumshi, oil students on the Shedlos. Batumis Mary's Medat, Sabuli Sharati, discriminatory Hasset, Unarlisis, Sabjos, Deputy, Etiani National, Rumajovidan, Iraqi Baramid, the Saubrobs. Baram the Nichols from Student Abista, Opasat Horabelli at Gilis, Mihadut Gaumat Labelia, the Harvis, Armusaprot, Batumis Mary Estanerted, Municipal at Abis Gam Gilbert's Mimart House. Mrs. Shamataz Abistan Ahmad took Imeria Verus Rum of Sharati's oil students, a Gar Celebus, Student Abism. Zavrobis Tanadapina Seba, Municipality of Maunda Shetlon. I be brought to Miss After Transport Chigan, Mart Alendrum, Uahois, Momalchi, Shevra Tabit, oil students, a girl Seldeba. You read me this Liberty Bank is Miss Sevenkunda. Am შეღავათების ძირითადი პრობლემა არის ის, რომ ქალაქში მაცხოვრებელი სტუდენტები სარგებლობენ იმ შეღავათით, რომელიც დაწესებული არის მუნიციპალიტეტის თუ ქალაქის მერიის მხრიდან, ხოლო ის სტუდენტები, რომლებიც სოფლებიდან არიან ჩამოსული, ქედიდან, შვახევიდან, ხულოდან, ხელვაჩაურიდან და ქობულეთიდან, ეს ადამიანები ვერ სარგებლობენ იმ შეღავათ 15 თეთრიანი შეღავათით და გამოვიდა, რომ სტუდენტები დაიღო ორ ნაწილად, ეს არის ქალაქის სტუდენტები და სოფლის სტუდენტები. ეს უახლოეს მომავალში უკვე გავხდება და გავრცელდება ყველაზე ვინც ბათუმში არსებულ სასწავლებელში სწავლობს, მიიტანს ცნობას Liberty Bank-ში და ყველა მიიღებს შეღავათს. ეს უკვე არ იქნება, ასე ვთქვათ, რეგიონიდან არის თუ ადგილობრივი მოსახლეობა, ამას მნიშვნელობა აღარ ექნება. ჩვენ და ამერიას შორის, ბათუმის ავტოტრანსპორტ და ამერიას შორის არის დადებული ხელშეკრულება და ამ ხელშეკრულების საფუძველზე ყველაფერი იქნება, ასე ვთქვათ, გათვალისწინებული სტანხების მოიძიება.